7 მარტი, კვირა. 1852 წლის 7 მარტს გამოვიდა ჟურნალ ცისკარის პირველი ნომერი. ათასრვაასამოცდათექვსმეტი წლის 7 მარტს გრაჰამ ბელმა ტელეფონი დააპატენტა. 1989 წლის 7 მარტს ირანი და გაერთიანებული სამეფო დიპლომატიურ ურთიერთობებს წყვეტენ. 1992 წლის 7 მარტს საქართველოში ქვეყნის მართველად მოწვეული იქნა ედუარდ შევარდნაძე. 1996 წლის 7 მარტს პალესტინის პარლამენტის პირველი დემოკრატიული არჩევნები შედგა.